ყველაზე სასურველი პროფესია გაქვთ. მოდის უშვილო წყვილი და აჯდებიან, დაგელაპარაკებიან, რაღაცას დალევენ, რაღაცას ასწავლენ და უჩდება შვილი. აი ყველაზე მაგარი, ჩემი აზრით. და დასაფასებელი, თან ორი ადამიანის სიცოცხლის შეხედშია. ქალი და კაცი შეუღდნენ. დაორსულებამდე ჯერ პროცესია. შეუღდნენ, ერთად არიან და იქვე არის დედამთილი და მამამთილი. ვაიმე, გამახსენე. ყოველ დილით ხო არაფერია ახალი, მამამთილი რო უსმავს. რა სახში მარტო ჩემთან რომ მოყვებიან? დედამთილი და მამა ბიძამ, არა ეს გაფრთხილე იცი, ანუ ყანო აი. სუყველა. დედამთილი და დედამთილი მე კი შემოვიდა ძალი დედამ და ასე გეკითხები. ნუ ზამთხო ხოლმე რომ ალბათ გაარა, ჩემი ასისტენტები წინას არ აფრთხილებენ, იმიტომ რომ იცი ჩემი ძალიან ძიმე ხასიათის ქალია და ძმა, მაინც გაბედავენ, შემოდიან და ნუ მე ვუხსნი თუ ვერ ვუხსნი, ცოტა ვეჩხუბები და იმიტომაც იძახიან რომ ძალიან ქოფაკი ექიმიაო. მართლა? რა თქმა უნდა, უხეში. მაგრამ შინამდვილეში სულაც არა. არა, რა ვიცი ხე, შეიძლება უხეშიც ვარ, მაგრამ ხა ნუ ბიცოლა, მამი და ბებია, ბაბუა. სუყველა და ბიცოლა, მეუნება მაიმე, იცით რა кай ბიჭი იყო ბავშვობაშიო, გასაგებია ქალბატონო, მაგრამ ეხლა რა შუაშია ეს ყველაფერი მეუთხარი. Ну ძალს რო უმოწმებს. ქალიშვილია თუ არა? არა, ქალიშვილია, ეს ჩემამდე უკვე არა ქალიშვილია. აი, კიდე кай აღარი მაქვს, რომ გავგიჟდებოდი. ხო, მაგრამ ნუ აი ყო, ჩემი ბიჭის ბრალი არ არის ალბათ, პირველი კითხვა უმეტესობის. ქალის დაბრალებ ქალს არ უნდა ბრალდებოდეს უშვილობა. ყველაფერი უნდა იყოს. როგორც წესი, აი რატო არ მოყვებიან გოგოს მშობლები მამის წინა? არა, გოგოების მშობლებიც არაკლებენ ხელს მუგეშინიან და სიძე იქნება უარგისი თორე. შემთხვევებია, შეიძლება გული გაგისკრეს, მაგრამ ეს ყველგან არის. ექიმა თქვა, ძოლ ქმარი რო შეუღდებიან დედამთილ, მამამთილთან ერთად არ უნდა იცხოვრონ. თქვენ რას ფიქრობთ? აბსოლუტურად მართალია. წვილი უნდა ცხოვრდეს მარტო. ახლა შექმნილი ოჯახი უნდა ცხოვრობდეს მარტო და შვილებიც რო გაუჩნდებათ, უნდა ცხოვრობდნენ შვილებთან ერთად. ანახეთ, ჩვენ ხო პირადი სივრცე გვაქვს, მაგრამ კიდე არსებობს აი ეს ცოლქმრული სივრცე, რომელში შეჭრაც არავის არ სიამ, ვინც რა დონის ახლობელიც არ უნდა იყოს ის. შესაბამისად, იმიტომ რომ ძალიან ესეთი რთული პროცესია რა. რაღაცა ზოგჯერ ჩვენ გვინდა რაღაცაზე ვიხუმროთ, ზოგჯერ გვინდა რაღაცა თავისუფლად მოიქცეთ, ზოგჯერ გვინდა, როცა გვინდა მაშინ ავდგეთ, როცა გვინდა მაშინ დავწეთ, როცა გვინდა მაშინ გავიარ გამოვიაროთ, ვინც გვინდა ის გვინდა ისე უმრად. ხო, როგორც გვინდა ესე ჩავიცოთ, ბატონო. მეორე ნახევარს უთხრა ისე რომ არ გაიგოს მისმა. ბატონო, გინდა თუ არ გინდა, მაინც გარკვეულად დაძაბული ხარ. გასაგებია რა ხა შესაძლებელია, ან ცოტა ხანი იცხოვროს, ან სხვა საშუალება არ იყოს და იცხოვროს, ეს ყველაფერი გასაგებია. ზოგადად მე როგორც ფსიქოლოგი რეკომენდაციას ვიძლევი რომ წვილი იწროთ იცხოვრონ, გაჭირვებით იცხოვრონ, იქ რა აღონს მარტო, ხო? პირველ ეტაპზე მაინც რომ შე თავიდან მარტო ოჯახი და შეიცნონ წვილებმა ერთმანეთს.